1500-დან 5000 ლარამდე ყოველთვიური დახმარება პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლთა ოჯახებს. ფულადი კომპენსაციები ყოველას, ვისაც სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლებენ. Დღეს თბილისში ახალი საქველმოქმედო ფონდი კომაგი შეიქმნა. მომავალი საქმიანობის შესახებ მატრიცაში ფონდის ერთ-ერთი დამფუძნებელი ამეტრეველი. საღამშვიდობის გაგზავნიან პირველ რიგში გილოცავ დღეს პრეზენტაცია ქონდა. თუმცა არ ვიცი მოსალოცად გაქვთ თუ არა საქმე. კი, ნახოთ. მოდი ჯერ ფონდზე ვისაუბროთ. კონკრეტულად რა მიზნები აქვს ამ ფონდს, რა საპირებ და როგორ? Კი ბატონო, პირველ რიგში გილოცავთ მოუწყე თქვენს მილოცვების ისე გასვლასდია. Да, წარმატებებს გისურვებთ. Დღეს მართლაც დავაფუძნეთ ასეთი ფონდი კომაგი, რომელიც დაეხმარება პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებს. Დღეს ძალიან ბევრჯერ მომიწია ამ თემაზე საუბარი და რაღაც ვიმეორებ ერთ და იქივეს, მაგრამ ნუ რას ვიზავთ. ჩვენი მთავარი მიზანი სწორედ ის არის და ამიტომ გადავწყვიტეთ ამ ფონდის შექმნა, რომ ბოლო პერიოდში ძალიან გახშირდა ასეთი შემთხვევები, როდესაც მასიურად ითხოვენ ხალხ სამსახურებიდან და ტოვებენ აბსოლუტურად ლუკმაპურის გარეშე. Ფონდის შესახებ მინდა აღნიშნო ის, რომ მე ძალიან დიდი ხნის წინ მინდოდა, ანუ იმ უბედურების შემდეგ, რაც ამ ხელისუფლებამ დამმართა, ჩემი ოცნება იყო, რომ ფონდი შემეკვნა, ეს იქნებოდა ბუტას სახელობის ფონდი, რომელსაც სტრასბურგში მოგების შემდეგ მივიღებდით რაღაც თანხას და ამ თანხით მინდოდა, რომ ჩემი შვილის სახელი მუდმივად ყოფილიყო და მისი სახელით სიკეთე გაკეთებული იყო ქვეყანაში და გაჭირვებულებს დახმარებოდა. ეს იყო ჩემი ოცნება და დღეს მართალია ბუტას სახელობის არ არის ეს ფონდი, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ბედნიერი ვარ, რომ დღეს დავაფუძნეთ ასეთი ფონდი და მე შევძლებ რომ ხალხს დავეხმარო. ძალიან ბევრი კითხვა არის პირველ რიგში რა თქმა უნდა ორგანიზაციულ საკითხებთან დაკავშირებით. ზოგადად როდესაც ვლაპარაკობ პოლიტიკურად რეპრესირებულ ადამიანებზე, ძალიან რთულია ამ განსაზღვრების ქვეშ ადამიანების შერჩევა. როგორ უნდა მოხდეს? აი ისე რომ ვთქვათ უბრალოდ მარტივად, მოვიდა ადამიანი და გეუბნებათ რომ პოლიტიკური რეპრესიის მსხვერპლია. ხო, უნდა გაარჩიოთ მსხვერპლია თუ აფერისტია? აი როგორ იქნება ეს? რა თქმა უნდა, ჩვენ ეს ყველაფერი წინასწარ გვაქვს განსაზღვრული. განსაზღვრული ჩვენთან არიან თანამშრომლები, რომელთა ჯგუფი შეისწავლის ყოველი ადამიანის მდგომარეობა, იქნება შესწავლილი დეტალურად, ასევე ჩართულნი იქნებიან იურისტები, ადვოკატები, სამართალდამცავი კი არა, უფლებადამცავი არასამთავრობო ორგანიზაციები, მჭიდრო ურთიერთობაში ვიქნებით მათთან და ჩვენ ასე შესწავლის შემდეგ მოხდება ამ ადამიანების. კონკრეტულად მაინტერესებს ვინ არიან ეს ადამიანები? იცით, ამ წუთას დღეს ჩვენთან იყვნენ მოგმართეს, როდესაც შეიტყვეს ფონდის შესახებ, მოგმართეს პედაგოგების გარკვეული. არა, მე ჯერ თქვენი მხარე მაინტერესებს, თქვენი მხარე ვინ არის? აი კომისიის წევრები რამდენად? კი ბატონო, იცით რა, პასუხისგებლობიანი ყურადღებიანი იქნება, სანდო ადამიანები არიან. რა თქმა უნდა, პირველ რიგში სანდო ადამიანები. ჩვენ ზუსტად ასეთი ადამიანებით დაფუძდა ეს ფონდი და მე შემიძლია გითხრათ ვინ არიან დამფუძნებლებში. ეს არის ქალბატონი მარინა ჯანაშია, მსახიობი. ეს არის კოტე ჯანდიერი, ბატონი კოტე ჯანდიერი და ბატონი ლევან გორდეზიანი. ანუ ეს ის ადამიანები არიან, რომლებსაც საზოგადოება კარგად იცნობს და ყველასთვის ცნობილია როგორი წესიერი სანდო და რა ვიცი, მართლაც ინტელიგენციის წარმომადგენლები. ასევე ჩვენ ხა არ მოყვები იმას, რამდენი თანამშრომელი ყავს და მათ. დიახ, აი რაღაც კომისიები არსებობს. კომისია არსებობს. არა, ფონდში იქნება ესეთი კომისია ადამიანების ჯგუფისა, რომელშიც მეც ვიქნები ჩართული, ასევე ეს დამფუძნებლებიც, ასევე სხვა თანამშრომლებიც, რომლებიც დაგვეხმარებიან და ადვოკატები და იურისტები. და ყოველი საკითხი, ყველა ადამიანის საკითხი იქნება დეტალურად შესწავლილი. ამის შემდეგ მოხდება მათი დახმარება. და მინდა ხაზი გავუსვარო, ჩვენ დავეხმარებით არა მხოლოდ ნებისმიერი პარტიისგან დაჩაგრულ ადამიანებს, ანუ არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება, რომელი პარტიიდან იქნება, ხელისუფლების მხრიდან ვინც არ უნდა იყოს პოლიტიკურად რეპრესირებული, ჩვენ დავეხმარებით ყველა იმ ადამიანს. აღნიშნავ, რომ ნაციონალური მოძრაობიდანაც რომ იყვნენ დაზარალებულები, მათაც დავეხმარებით და კარგი, გადავიდეთ უშუალოდ დაზარალებულებზე. მოდი, პედაგოგებზე ვისაუბროთ. დიახ. ბევრნი არიან? საკმაოდ ბევრნი არიან. ჩვენთან ჩამოვიდნენ 10 ადამიანი, მაგრამ მათ უკან დგას უამრავი ხალხი, რომელთა სია გვაქვს ჩვენთან, ისინიც მოგმართავენ ძალიან მალე და დავიწყებთ ასევე მათ დახმარებასაც. ეს პირველი ეტაპი, რა თქმა უნდა, ჯერ შევისწავლეთ რა რაზე ლაპარაკი. ჯერ შევისწავლეთ და შემდეგ რაც შევპირდით ჩვენ, რომ პირველი დახმარება ეს იქნება ის, რომ ისინი მიიღებენ კომპენსაციის სახით იმ ხალ
ევროპასის ოდენობას, რაც მათ ქონდათ და დარჩნენ მის გარეშე და არსებობის არსებო მოუსპეს ფაქტიურად ამ ადამიანებს და დაიწყებთ ასეთი დახმარებით. გარდა ამისა, გაუწევთ იურიდიულ დახმარებას, გაუწევთ იმ ადამიანებს, ვისაც დააპატიმრებენ, მათი ოჯახების დახმარება იქნება. აი, სწორედ თქვენ რომ აღნიშნეთ, ეს თანხა იქნება იმ ოჯახებზე გამოყოფილი, რომელთა მარჩენალი ან წევრი იქნება დაპატიმრებული. მათ ოჯახებს აუცილებლად დავეხმარებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს თანხა იქნება ოჯახის მდგომარეობიდან გამომდინარე. იცით რა მინდა კითხვა კალთუნი? აი, როდესაც ფონს აფუძნებს ადამიანი, ხო ალბათ რაღაც, ну, მოდი ესე ვთქვათ, უხეშ შეფასებას მაინც აკეთებს დაახლოებით რასთან შეიძლება კონდეს საქმე. ხო, აი რა რაოდენობის ადამიანმა შეიძლება მოგმართოს? დაახლოებით მაინც წარმოდგენა. იცით რა, ეხა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ძალიან დიდი რაოდენობა ჯერ არის მანამდე დაზარალებულები 2003 წლიდან, უამრავი ადამიანი. აი, მაგიტომ გეკითხვი და უამრავი ჩემთვის რიცხვი არ არის, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი უამრავი გამრავლებული 1000-ზე. იცით რა, ჩვენ ეხა რა მე გეტყვით ეხა ზუსტად ეხლა რაც ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების ვინც არიან დაზარალებული და 2003 წლიდან ხო ეს ну ყველასთვის რა რო უზარმაზარი რაოდენობა. მაგრამ ჩვენ ეტაპობრივად გვინდა რომ განვახორციელოთ მათი დახმარება, იმიტომ რომ ეს მართლაც შეუძლებელი იქნება რომ 2003 წლიდან ეხლავე ყველას დავეხმაროთ. მაგრამ ჩვენ დავიწყებთ ბოლო პერიოდში მომხდარ ასეთ რეპრესიებს განვითარებული მდგომარეობიდან გამომდინარე იმ რეპრესირებული ადამიანების დახმარებას, რაც ბოლო პერიოდში მოხდა და შემდეგ მივყვებით და ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენი ადამიანი გამოიჩენს კეთილნებას და ჩარიცხავს თანხებს ჩვენს ფონდში. მე კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო, ჩვენ გამოვაცხადებთ რეკვიზიტებს ბანკისას და ჩვენს ოფისის ცხელ ხაზს ტელეფონსაც და მინდა მიმართო ყველა მოქალაქეს, ქართველს, ყველა არაქართველს, რომელიც საქართველოს ცხოვრობს და გული შესტკივა ჩვენს ქვეყანაზე და ჩვენს ადამიანებზე, ასევე საზღურგარეთ მცხოვრებ მოქალაქეებს მინდა მიმართო, ვისაც მართლა უნდა რომ კეთილინება გამოიჩინოს, დაგვეხმაროს და ჩარიცხოს ჩვენს ფონდში თანხები. ამ წუთას, რა ვიცი, მე მგონი არ არის საჭირო რომ დავასახელოთ, მაგრამ ამ წუთას გვაქვს რაღაც თანხა, რითიც შევძლებთ რომ დავეხმაროთ და იმედი მაქვს რომ ეს თანხები გაიზრდება. ჩვენ ამ ეტაპზე არ ვასახელებთ იმ ადამიანებს, რომლებმაც გამოთქვეს დიდი სურვილი საზღურგარეთ მყოფმა პატრიოტმა ადამიანებმა, რომლებიც ბევრი საზოგადოებისთვის ცნობილი არიან და ისინი მალე თვითონ იტყვიან თავის სახელს და გვარს. ჩვენ ამ ეტაპზე ჯერჯერობით არ ვასახელებთ, მაგრამ არც ეს არ იქნება პრობლემა. დიახ, ალბათ, ну, შეიძლება მანამდე დავასახელოთ, თვითონ დაასახელებენ და ასეთი ადამიანები ძალიან ბევრი არიან და გამოჩნდებიან კიდევ საქართველოსდანაც არიან ეს მოქალაქეები, ვისაც სურვილი აქვს რომ ჩარიცხოს თანხები. ჩვენ პარება რომ და დიახ და ჩვენ აუცილებლად უნდა გამოჩნდნენ და ჩვენ უნდა ერთად დავეხმაროთ, ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. ეს არის თავარი მისია ამ ფონდის, ის არის რომ არ უნდა იყოს, იცით როგორ არის, ჩვენ დავკარგეთ სოლიდარობის გრძნობა, რაც ქართულ ადამიანს ყოველთვის ქონდა და ეს არის სატკენი, ძალიან გულსატკენი, რომ რაღაცა თითქოს სხვი სიტკივილი აღარ მიგვა გულამდე და მხოლოდ ჩვენი პრობლემებით შემოვიფარგლებით და ესე არ უნდა. რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს ეს დახმარება? ეს იცით, იქამდე გაგრძელდება, სანამ არ აღდგება სამართლიანობა ქვეყანაში და სანამ არ იქნება სამართალი და სანამ არ იქნება თავისუფალი სასამართლო. ანუ თქვენ იმედი გაქვთ რომ შეიძლება ესეთი თანხების აკუმულირებას უთქვათ ეს ყველაფერი რომ არ მოხდეს? მე მჯერა რომ ეს ძალიან დიდხანს არ გაგრძელდება და კარგი, მინდა არჩევნები გვაქვს ახლოს და ალბათ შეიცვლება ხელისუფლება სამართლიანი გზით. არჩევნებთან დაკავშირებით მოგ ზუსტად ორი კითხვა. ერთი ეს არის ფონდის კავშირი ქართულ ოცნებასთან. ძალიან კარგი კითხვა დამისვით, იმიტომ რომ ამაზე ატყდა უცნაურად. მე მგონი არ არის გასაკვირი, ვინაიდან სოზარ სუბარმა განაცხადა გუშინ. ჩემთვის გაუგებარი, იმიტომ რომ მე პირადად არ შეხვედრი ვარ არც სოზარ სუბარს, არც არავის, ვინც ეს განცხადებები გააკეთა და არც კი მომისმენია რა განცხადება გააკეთა. უბრალოდ ეს პრესი და მეუბნებიან ეს ჟურნალისტები, რომ ესეთი რაღაც გააკეთა. რაღაცა თვითონ ვერ გავიგეთყობა, რაღაცა არასწორი ინფორმაცია ქონდა და დაუზუსტებელი ინფორმაცია გადასცა, ვერ გეტყვით, კომენტარი უნდა კითხოთ ბატონ სუბარს, რატო თქვა ესეთი რაღაც. მე მინდა დავაზუსტო, რომ ჩვენ არანაირი კავშირი არ აქვს არც ქართულ ოცნებასთან და არც ნებისმიერ პარტიასთან. ეს არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია და შევქმენით სწორედ იმიტომ, რომ დავეხმაროთ მოქალაქეებს. ქველმოქმედებაა ჩვენი მისია.
და ამიტომ მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ჩვენ არ გვაქვს არანაირი კავშირი არც ერთ პარტიასთან. თუმცა დღეს უკვე გავრცელდა არასამთავრობო ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციის ერთობლივი განცხადება თქვენს ფონდთან დაკავშირებით, ან ფონდი ჯერ არ იყო დაბადებული. და უკვე ხო, აი სწორედ ეს არის ის და საკმაოდ ისეთი კი, იცით რა არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც არის გაკეთებული იმის ფონზე, რომ ეს უბრალოდ დაუზუსტებელი ინფორმაციაა. პირადად ჩემთვის არავის არ მოუმართავს, მე ვარ ფონდის თავმჯდომარე და არავის არ დაუსვამს კითხვა და ისე გაავრცელეს ეს ინფორმაცია. ეს არის ალბათ ჟურნალისტების ინტერპრეტაციაც და რაღაცა ფანტაზიები, უნდა დაეზუსტებინათ ჩემთან. არა, ეხება იმას, ვინც გაავრცელა არასწორი დაუზუსტებელი ინფორმაცია, არის ხშირად დამღუპველი და არ შეიძლება. უნდა გადაზუსტდეს ინფორმაცია და შემდეგ გაავრცელოს. და აი ამ დაუზუსტებელი ინფორმაციის საფუძველზე გააკეთეს ყველა ეს განცხადება. ცით რა, აი ამ ხუთი არასამთავრობო ორგანიზაციიდან ხუთივე ძალიან ისეთი სოლიდური და საინტერესო ო არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლებიც მნიშვნელოვან წილად რაზეც თქვენ საუბრობთ ახლა თქვენი ფონდის მისიაზე. გარკვეულ ნაწილებში ალბათ თქვენ დუბლირებასაც ახდენთ. თუ აპირებთ ამ ადამიანებს შეხვდეთ დაარწმუნოთ ისინი და პირიქით გამოიყენოთ მათი რესურსები. რა თქმა უნდა, ისინი მოვლენ ჩვენთან აუცილებლად, ჩვენც მიმართავთ მათ და ჩვენ ვართ გამჭვირვალე აბსოლუტურად, მობძანდნენ ყველა და ნახონ როგორ რა მოქმედებებს გააგრძელებს ჩვენი ფონდი. ისე ცნობის მოყარება ეს თქვა არ მოსვენებს. როდის გამოაქვეყნეთ პირველად ანგარიში? როგორც კი განვახორციელებთ დახმარებებს, აუცილებლად იქნება ეს. და იმიტომ რომ მალავთ აი მას. არაფერს არ მალავთ. არ მალავთ, არასწორი სიტყვაში მაგრამ არ აცხადებთ, ასე ვთქვა და არ ხსნით ინფორმაციას. აა, თქვენ გაინტერესებთ შეუცვლელების შესახებ. კი ბატონო, ძალიან მაინც ხომ აი რა აზრი აქვს ამ ინფორმაციის არ გაქვს. Ну, ეს ჩვენი ის არის რაღაც ალბათ. და ძალიან მალე იქნება, ეს არ იქნება დიდი ხნის ისა, მალე გაიგებთ ამას ყველაფერს, თავად იტყვიან ალბათ. ძალიან მადლობა, დიდი მადლობა ხალხო. პირიქით დიდი მადლობა მოწვევისთვის. წარმატებას გისურვებთ. თქვენც ასევე წარმატებას გისურვებთ. უცხოთ მომ, თუ მე ცოტა ისეთი ეჭვიანი ადამიანი, თუ დავრწმუნდები რომ ნამდვილად იმას აკეთებ, რასაც ამბობ და ნამდვილად სულთან აკეთებ და არანაირ პოლიტიკასთან შეხება არ აქვს. კი ბატონო. უმეტესო თუ პოლიტიკასთან გაქვს შეხება, ეს იმ ადამიანებსაც აისახება, რომლებიც თქვენგან დახმარებას მიიღებს. ისინი შეიძლება დაისაჯონ. კი ბატონო, მაგრამ ნამდვილად არ არის ერთი კონტრიბუტორი ჩემი სახით ყავს. კი ბატონო, ასე იყოს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. იამეტრაველი საქონლო.com-ის სამომავლო გეგმებით იყო ჩვენი სტუმარი.